საღამომშვიდობის პირდაპირ ეთერშია ახალი ამბების სპეციალური გამოშვება, მე ჟურნალისტი ანა ნოშათირიშვილი ვარ. Თელავის მუნიციპალიტეტში 2021 წლის ადგილობრივი ბიუჯეტის ფორმირების პროცესი დასასრულს უახლოვდება. Რამდენად იყო მოსახლეობა მუნიციპალიტეტის მთავარი ფინანსური დოკუმენტის შემუშავებისას ჩართული და რამდენად გაითვალისწინა ადგილობრივმა ხელისუფლებამ მოქალაქეთა წინადადებები? Თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის თქმით, მთელი წლის განმავლობაში მოქალაქეთა საჭიროებები გროვდებოდა და საბოლოოდ ბიუჯეტის პროექტში აისახა კიდეც. Მოქალაქეთა ნაწილის თქმით კი ადგილობრივი ხელისუფლება მათ ინიციატივებს არ ითვალისწინებს. ნახოთ სიუჟეტი. Თელავის მუნიციპალიტეტში 2021 წლის ადგილობრივი ბიუჯეტის ფორმირება აქტიურ ფაზაშია შესული. Რამდენად არიან მოქალაქეები ჩართული საკუთარი ინიციატივების შესთავაზონ ადგილობრივ თვითმმართველობას და რამდენად ხდება მათი მოსაზრებების განხილვა და ბიუჯეტში გათვალისწინება? Თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის თქმით, პანდემიიდან გამომდინარე მათ კომუნიკაცია მოქალაქეებთან ონლაინ რეჟიმში და სატელეფონო ზარებით აქვთ. გიგა ორკოდაშვილის განცხადებით, პირველ ეტაპზე მოქალაქეებს ხების წინადადებებისა და პრობლემების შესწავლა ხდება, ხოლო შემდგომ შეძლების დაგვარად ბიუჯეტში ასახვა. Რამდენად მონაწილეობდა მოსახლეობა ბიუჯეტის ფორმირებისას? ჩვენ ამ კითხვით თელავის მუნიციპალიტეტის მერიასაც მიუმართეთ, თუმცა მათ კომენტარის გაკეთება არ ისურვეს. პანდემიიდან გამომდინარე უფრო გვაქვს ხოლმე კომუნიკაცია ინდივიდუალური და სხვადასხვა სატელეფონო თუ სოციალური ქსელის მეშვეობით. Majoritar deputatebs momartaven mokhalakheebi shesabamisi motkhovnebit problemebit shemdeg khteba mati generireba shesavla da shemdeg shezlebis dagvarat byudzhetidan gamomdinare da byudzhetis shezlebulidan gamomdinare byudzhetchi asakhva shesabamisat 2021 tsilis byudzhetits mosgavsat aso tvkat daigegma zirtadat motkhovnebit gomareobda gareganatebis moqobashi damatebashi შიდა საუბნო გზების მოწყობაში, მოწესრიგებაში, ასევე იყო სხვადასხვა სოფლიდან სასმელი წყლის ჭაბურღილის დამატება და შესაბამისად შეძლების დაგვარად გარკვეული ნაწილი აისახა 2021 წლის ბიუჯეტში. ამ ხანაგობის თავმჯდომარე სვეტანი ნიკელაშვილი მის შემუშავებულ პროექტზე საუბრობს, რაც ამ ხანაგობის თავმჯდომარეების გადამზადებას გულისხმობს. მისი თქმით, თავმჯდომარეებმა არც კანონი იციან, არც წესდება და არც დაფინანსების კანონმდებლობა. სვეტანი ნიკელაშვილის თქმით, ბიუჯეტში ადგილობრივმა თვითმმართველობამ პროექტის დაფინანსებაზე უარი განაცხადა, მიზეზად კი შემცირებული ბიუჯეტი დაასახელა. გავაკეთე პროექტი, რომ ამ ხანაგობის თავმჯდომარეების დატრენინგება გავაკეთოთ. უამისოდ, ჩვენმა თავმჯდომარეებმა არც კანონი იციან, არც წესდება იციან, არც დაფინანსების ისა დებულება იციან. არა, ამაზე საჭირო იყო მიზერული რაღაცა ბოლოს და ბოლოს 2 საათი რო ადამიანი დავსვა იმას, ან ჩაი უნდა, ან ყავა უნდა, ან წყალი უნდა. ხოდა აი ამას თავი არიდეს, ფინანსები დაასახელეს, აი ფარდად, რასაც ახქვია. სამოქალაქო აქტივისტი ნინო ბოჭორიძე აცხადებს, რომ წელს ახალგაზრდებმა ბიუჯეტის ფორმირებაში მონაწილეობა არ მიიღეს, რადგან ძველი გამოცდილების გათვალისწინებით მრავალი მცდელობის მიუხედავად შედეგი ვერ მიიღეს და მათი ინიციატივები არ დაკმაყოფილდა. ახლა 2021 წელს პანდემიის გამო მათ არ უაქტიურიათ, თუმცა სამომავლოდ საკუთარი მოთხოვნებით ადგილობრივ ხელისუფლებასთან მიმართვას გეგმავენ. წელს ბიუჯეტის ფორმირებაში ახალგაზრდებს მონაწილეობა ძირითადად არ მიგვიღია, იქიდან გამომდინარე, რომ შარშან ჩვენი მრავალი მცდელობის მიუხედავად შედეგი ვერ მივიღეთ. გვქონდა რამოდენიმე ინიციატივა, რაც არ დაკმაყოფილდა. შესაბამისად წელს ჩავთვალეთ, რომ პანდემიის პირობებში მით უმეტეს არ იქნებოდა ჩვენი ინიციატივები დაკმაყოფილებული. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს უფრო მომზადებულები შევხვდეთ შემდეგ ბიუჯეტის ფორმირებას და შევიდეთ სხვადასხვა ინიციატივით, რომელიც რეალურად განხორციელდება და არ იქნება მხოლოდ ინიციატივა უბრალოდ განხილვისთვის, არამედ რეალურად იქნება შესრულებადი. 2021 წლის თელავის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი საკრებულოს ჯერ არ დაუმტკიცებია. თუმცა ადგილობრივი თვითმმართველობა რამდენად დააკმაყოფილებს მოქალაქეთა შეთავაზებულ წინადადებებს უცნობია. თანამონაწილეობითი გამოცდილება აჩვენებს, რომ მოქალაქეთა ჩართულობითა და თანამშრომლობით ადგილობრივ დონეზე უფრო მეტი წარმატებული მაგალითები იქმნება.
დღეს თანამგზავრის გადამღები ჯგუფი თელავის აგრალურ ბაზარში იმყოფებოდა. გამოკითხული მოქალაქეების ნაწილი პროდუქტებზე მომატებულ ფასზე და მძიმე სოციალურ ფონზე საუბრობს. მათი უმრავლესობა აქცენტს პურის ფასის ზრდაზე აკეთებს, ხოლო ნაწილი დასაქმების პრობლემაზე და შეჩერებული საქმიანობების შესახებ ყურადღებას ამახვილებს. მოქალაქეთა თქმით, მათ ყოველდღიურობას პროდუქტზე ფასის ზრდა უფრო ამძიმებს. გარე მოვაჭრეები ადასტურებენ იმ ფაქტს, რომ ფასები ნამდვილად მომატებულია, მათივე თქმით მყიდველთა რაოდენობა მნიშვნელოვნად შემცირდა და შესაბამისად გარე მოვაჭრეების სოციალური ფონიც მძიმეა. ყველაფერს ფასი მოიმატა. დაყიდველი არ არის. არანაირი პირველი არა. ყველაფერი ძვირია, ხელფასები, ვინც მუშაობთ, დაბალია და ბევრი კიდე უმუშევარია დარჩენილი. ყველაფერი პური რო გაძვირდა, აბა რა თქმა უნდა, ყველაფერი გაძვირდა. ბევრად კი მისლის, მაგრამ რა ვქნა მითხარი. პენსიონერი ვარ. გულის ოპერაცია მინდა, ვალები გამოიტანე. მე დახმარება არ მაძლევენ არაფერ, რა გავუკეთო მითხარი. ძვირია, გაძვირებულია ყველაფერი. არ შეიძლება. უნდა ცოტა დაიაფტეს, რომ პროდუქტი რამე ყველაფერი რო ამ კორონას მხრიდან ყველაფერი დაძვირებულია. თუმცა რა თქმა უნდა, გენაცვალე ძალიან გასაჭირში ვართ, ძალიან. ადგილობრივი ბიუჯეტის ფორმირებისას მოქალაქეთა ჩართულობის შესახებ სამოქალაქო აქტივის ნინო ბოჭორიძესთან ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ნინო. გესმით ჩემი ხმა? დიახ, მესმის. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ საუბარი. თქვენი აზრით, რამდენად მნიშვნელოვანია მოქალაქეების ჩართულობა როგორც ბიუჯეტის ფორმირებისას, ასევე აღსრულების ეტაპზე და რატომ? ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია მოქალაქეების მონაწილეობა ზოგადად პარტიის ცხოვრებაში, ეს მხოლოდ ბიუჯეტს არ უნდა ეხება, არამედ აქტიურად კი ხორციელდება მუნიციპალიტეტში თვითმმართველობის და არამხოლოდ თვითმმართველობის დროს. მნიშვნელოვანია, რომ მოქალაქეებს ჰქონდეთ ინიციატივები, ასევე ჰქონდეთ კონტროლის მექანიზმები, რომლითაც ხელისუფლებას აგრძნობინებენ, რომ იცით რა, თქვენ ანგარიშვალდებულები ხართ და თქვენ რეალურად ხართ ჩვენზე დამყარებული, რაც რეალურად დემოკრატიას ნიშნავს და ხალხის მართლობას. გასაგებია. ჩვენ ვიცით, რომ წინა წლებში აქტიურად იყავით ჩართული ბიუჯეტის საჯარო განხილვებისას და საკრებულოს ხდომებსაც ინტენსიურად ესწრებოდით. თავად თქვენ თუ მიმართეთ ადგილობრივ თვითმმართველობას რაიმე ინიციატივით? წინა წლებში ინიციატივები ნამდვილად უფრო ხშირი იყო ვიდრე წელს. წელს პანდემიამ და იმ გამოცდილებამ, რომელიც შარშან დაგვიკროვდა, მიგვაყებინა ის გადაწყვეტილება, რომ წელს ინიციატივით არ შევდივართ, იმიტომ რომ წესით ის ფინანსები, რაც მორჩა და ის ფინანსები, რომლებიც ახლა უნდა შეიკრიბოს ერთად და გადაწყდეს თუ რაში დავხარჯავთ, ძირითადად წავა პანდემიის გამო დახარჯულ რისკებში, წავა პანდემიის დროს გაწეულ დახმარებაში და ასე შემდეგ. შესაბამისად, ახალგაზრდული ინიციატივებისთვის ფიქრობ, ვერავინ ვერ მოიცლის და ისევ დაურჩებით მხოლოდ თანხმობის ეტაპზე, რომ კი, ძალიან კარგი იდეა, მაგრამ მოდი იქითა წელს 2025 წლამდე ან 2030 წლამდე განვახორციელოთ. შესაბამისად, წელს ჩავთვალეთ, რომ არ იყო და პირადად ჩავთვალე, რომ არ იყო რელევანტური ჩემს მიერ ინიციატივის შეტანა, რადგან ზუსტად ვიცოდი, რომ იგი არ განხორციელდებოდა, ხოლო მომავალში ვფიქრობ, რომ მომავალ წელს ნამდვილად იქნება ძალიან სწორი ჩემი მხრიდან და ჩემი მეგობრების მხრიდან ახალი ინიციატივების შეტანა საკრებულოში და არამხოლოდ საკრებულოში. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ უკვე ძალიან ბევრი მექანიზმი ვიცით და ძალიან ბევრი ცოდნა გვაქვს იმაში, თუ როგორ შევძლოთ, რომ რეალურად განვახორციელოთ ჩვენი ინიციატივები თვითმმართველობასთან ერთად. ნინო, რა ინიციატივები გქონდათ წინა წლებში, თქვენ ახსენეთ? აი, უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, მოუყვეთ მაყურებელს. და აი, რატომ გითხეს უარი? ჩვენი ინიციატივები რეალურად არის საკმაოდ არაძვირი, არამედ შრომატევადი, რომელიც მოითხოვს ძალიან დიდ ენერგიას. ეს გახლავთ ახალგაზრდული სივრცეების შექმნას, რომელიც რეალურად საჭიროებს გრანტს ან ძალიან დიდ შრომას, რომ მოიკვლიო ჯერ საჭიროებების შემდგომ განსაზღვრო და განახორციელო. შრომასთან არის დაკავშირებული, რაც ვფიქრობ, რომ ეგრეთ წოდებული დასაზარი იყო თვითმმართველობის მხრიდან, უბრალოდ მუნიციპალიტეტის მხრიდან, იმიტომ რომ ჩვენ თვითმმართველობა არ გვაქვს.
დასაზარი იყო ძალიან ბევრი ქმედების განხორციელება. ასევე ჰქონდა ჯობლინგის პროგრამა, რომელიც დასაქმების პროგრამას გულისხმობს და ძალიან გვინდოდა, რომ თელავში ყოფილიყო დასაქმების პროგრამა, რაც რეალურად ახალგაზრდების შენარჩუნებას გულისხმობდა. ქალაქში ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ სამსახურის არქონის გამო ძალიან ბევრი ადამიანი თელავიდან მიდის და კიდევ ძალიან ბევრი პროგრამა, რომელიც არამხოლოდ დასაქმებას და განვითარებას გულისხმობს, არამედ გულისხმობს იმას, რომ ჩვენ უბრალოდ თავი ვიგნოთ ამ ქალაქში კარგად, მუნიციპალური ტრანსპორტი თუნდაც, როგორც თქვი, ისე დასაქმების პროგრამა, განათლების პროგრამა, სივრცეების პროგრამა, რომელიც მხოლოდ განვითარებას და გართობას კი არ ემსახურება, უბრალოდ მარტო გართობას კი არ ემსახურება, არამედ ემსახურება ადამიანების მოტივაციას, რომ ამ ქალაქში დარჩნენ, გაერთონ ამ ქალაქში და უბრალოდ ისიამოვნონ იმით, რაც თელავში იქნება. რამდენად გაეცანით 2021 წლის თელავის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის პროექტს და როგორია თქვენი შეფასება? რამდენად აკმაყოფილებს ის მოქალაქეთა საჭიროებებს, ნინო? განსაკუთრებით აი ახალგაზრდებისათვის. წინა წლებში აქტიურად ვესწრებოდი ხოლმე ახალ განხილვებს ბიუჯეტის და ვფიქრობდი, რომ ჩვენი როლი ძალიან დიდი იყო და წელსაც ძალიან დიდი მონდომებით ველოდებოდი, მაგრამ ამაზე ინფორმაცია ჩვენთან ძალიან გვიან მოვიდა და არ მოსულა ისე სწრაფად, როგორც აქამდე. სულ ვესწრებოდი ხოლმე და ვფიქრობდი, რომ საკრებულოს დასწრებაც და ბიუჯეტის განხილვაზე დასწრებაც მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის და ახლაც ასე ვფიქრობ. უბრალოდ პანდემიის პირობებმა ვფიქრობ, რომ ხელი შემიშალა, უფრო მეტად ჩართული ყოფილიყავი თვითმართველობის განხორციელების პროცესში. სამწუხაროდ ვერ მოვასწარი, რომ ბიუჯეტის პროექტი განმეხილა, მაგრამ ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა ჩავხედო ბიუჯეტის პროექტს და განვიხილო, არამხოლოდ მე, არამედ სხვა ახალგაზრდებთან ერთად, რადგან თუ წელს ვერ მოვახერხეთ და ჩვენი პრობლემაც არის, რომ რეალურად ინიციატივები ისეთი შეგვეტანა, რომ მაქსიმალურად განხორციელებადი ყოფილიყო, აუცილებლად უნდა განვიხილოთ ამის მიუხედავად და ვაკონტროლოთ რეალურად ის, რაც ჩაწერეს, მართლა განახორციელონ. გასაგებია, თქვენი აზრით რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ მოქალაქეთა ჩართულობა, მათ შორის ბიუჯეტის ფორმირების პროცესში გაიზარდოს? ცალკე მუნიციპალური პროგრამა ან პროგრამები ხომ არ უნდა შემუშავდეს ამ კუთხით? თავისთავად ყოველთვის ჩვენ ვამბობთ, რომ არასდროს არ არის კავშირი ძალიან ახლოს მოსახლეობასთან, რაც მთლიან საკრებულოში და მერიაში, რომ ეს მოსახლეობის პრობლემა. არა, რეალურად მოქალაქეების პრობლემა კი არ არის, ეს არის მუნიციპალიტეტის პრობლემა, რადგან ისინი არ არიან ახლოს მოქალაქეებთან, რომელსაც რეალურად ყველა საჭიროება აქვთ მოკლებული, რაც კი ადამიანს ნორმალური ცხოვრებისთვის სჭირდება. და ამიტომ ვამბობთ ხოლმე, რომ აუცილებელია თუნდაც ინტერნეტის საშუალებით მოახერხონ ახალგაზრდების ჩართულობა. ჩვენ გვახსოვს ახლა ხანს, რომ 60,000-იანი ტენდერი ჩაიშალა, იმიტომ რომ მოსახლეობის ნეგატიური დამოკიდებულება იგრძნო თვითმართველობამ, მუნიციპალიტეტმა, მაგრამ ჩვენ ასევე ვამბობთ ნადიკრის პროექტზე, რომ განიხილეთ საჯაროდ, გაიტანეთ საჯაროდ, კითხეთ მოსახლეობას, რაც არ გააკეთეს. რეალურად მოსახლეობა აზრს აფიქსირებდა სხვადასხვა სივრცეებში, მაგრამ არა კონკრეტულად იქ, სადაც რეალურად გადაწყვეტილება შეიძლებოდა შეცვლილიყო. შესაბამისად, მუნიციპალიტეტმა უნდა იმუშაოს, მუნიციპალიტეტი უნდა გავიდეს ხალხში, მუნიციპალიტეტმა უნდა გააკეთოს პროგრამები აზრთა მოკვლევის, საჭიროებათა მოკვლევის, სადაც მოქალაქეები, როდესაც დაინახავენ, რომ რეალურად მათი აზრი გათვალისწინებადია, მათ უკვე მოტივაცია ექნებათ იმის, რომ შეცვალონ რეალობა, მიიღონ უფრო მეტი მონაწილეობა. თუ ჩვენ ეს პრეცედენტი არ განვახორციელეთ, რეალურად მუნიციპალიტეტმა არ განახორციელა, რეალურად ჩვენ ვერ მივიღებთ შედეგს, რაც ელოდებიან, რომ ციდან ჩამოვარდება და მოქალაქეებს ექნებათ შიდა მოტივაცია, მომენტალური რა გაუჩნდება ჩიდა მოტივაცია და მიიღებენ მონაწილეობას თუნდაც ბიუჯეტის პროექტის ფორმირებაში, თუნდაც განხილვებში და ასე შემდეგ. სხვათა შორის დღევანდელ გადაცემაში მოვიწვიეთ მერიის წარმომადგენელი და მათ გადაცემაში მონაწილეობაზე უარი განაცხადეს, ეს უნდა აღნიშნოთ. ნინო, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, მე გემშვიდობებით ნახვამდის. მადლობა, ნახვამდის. ახლა ვთავთ თბილისის სტუდიას, საქართველოს დედაქალაქსა და მსოფლიოში დღის განმავლობაში განვითარებული მოვლენების მიმოხილვით.
ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის რეზიდენციაში ქართულ ოცნებასა და ოპოზიციას შორის მოლაპარაკებების მესამე რაუნდი გაიმართა. შეხვედრა საერთაშორისო პარტნიორების შუამავლობით 5 საათზე მეტხანს გრძელდებოდა. ოპოზიციური პარტიის ლიდერები აღნიშნავენ, რომ დიალოგი შინაარსიანი იყო, თუმცა მათივე თქმით არის პრინციპული საკითხები, რაზეც შეთანხმება ვერ მოახერხეს. ყველა პარტია მიიღებს დამოუკიდებლად გადაწყვეტილებას. უბრალოდ ჩვენ ერთი რამ ვიცით, რომ ოპოზიციური ერთობა არის ის მექანიზმი, რითაც შეგვიძლია მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდეს ქვეყანაში. შეთანხმება შესაძლებელია, მაგრამ არის პრინციპული პუნქტები, რომელზეც ჯერ პოზიციები დაახლოვდნენ. უბრალოდ რაზეა შესაძლებელი შე. მაგას ვერ მოგიყვებით, შანსი არ არის. ჩვენ დავით საარჩევნო კომისიის დაკომპლექტების წესი უნდა შეიცვალოს, როგორ შეიცვლება, ეს არის ასევე მოლაპარაკების ამბავი. რაღაც პატარა კვირტები თითქოს და გამოისახა, მაგრამ ძალიან რაიმე ხელშესახები არ არის. იმ ორგანოში შესვლა, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა დააკომპლექტა საკუთარი ხელით, გამორიცხულია. ეს პარლამენტი არ შედგება. მედიასთან კომენტარები გააკეთეს ქართული ოცნების წარმომადგენლებმაც. ოპტიმიストურია მოლოდინი და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ მივხვდებით იმ შედეგს, რაც დადგა ამ ახალი საარჩევნო სისტემის საფუძველზე. ეს არის მრავალპარტიული ბალანსი. პირველ რიგში ვიტყოდი, რომ დღევანდელი შეხვედრა არის კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი შეთანხმებისკენ. ნამდვილად ეს ემსახურებოდა პოზიციების კიდევ უფრო დაახლოებას იმ მნიშვნელოვან საკითხებზე, რაც უკავშირდება პოლიტიკური სისტემის სტაბილიზაციას და ოპოზიციასა და უმრავლესობას შორის შემდგომ გრძელვადიან თანამშრომლობას, რაც დღეს ჩვენს ქვეყანას ძალიან სჭირდება. განმეორებით არჩევნებთან დაკავშირებით ჩვენი პოზიცია უკვე საჯაროდ დავაფიქსირეთ არაერთხელ და რასაკვირველია, ეს არ შეიცვლება. განმეორებით არჩევნებს ქართული ოცნება არ განიხილავს. შეხვედრიდან გამოსულმა ოპოზიციური პარტიის ლიდერებმა ჟურნალისტებს უთხრეს, რომ საკითხზე სხვა შეხვედრებიც გამართება და საბოლოო შეთანხმება ჯერ არ მიღწეულა. ექიმების ინფიცირების მაჩვენებელი საქართველოში მოწოდებები ეკლესიების წინამძღვრებს 14300-ზე მეტი განაცხადი კომპენსაციის მისაღებად. როგორი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობაა ქვეყანაში და როდის ელოდებიან ინფიცირების შემთხვევების რაოდენობის შემცირებას? რა არ უნდა გამოგჩეთ საკოორდინაციო საბჭოს 7 დეკემბრის ხდომიდან? ნახეთ სიუჟეტში. ექიმების ინფიცირების მაჩვენებელი საქართველოში დღეს 6.5% შეადგენს. ამის შესახებ საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ ბრიფინგზე ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა. ეკატერინე ტიკარაძის თქმით, ექიმების ინფიცირების მაღალი მაჩვენებლების მიუხედავად ქვეყანაში არსებობს ის რესურსი, რომელიც COVID პაციენტების მართვისთვის არის საჭირო. ექიმების გარაშე ჩვენ ექიმების ინფიცირებიდან გამომდინარე არ დაგჩებით, ვინაიდან ექიმების ინფიცირების მაჩვენებელი დღეს საქართველოში არის 6.5%, რამდენადაც მე ვიხსენებ, ეს არ არის ცუდი მაჩვენებელი. ჩვენ იცით, რომ ჰქონდა 11%-ზე მეტი მაჩვენებელი. აქედან გამომდინარე, ეს აღნიშნავს იმას, რომ ჯანდაცვის სამინისტრო რეაგირებს იმ მოვლენებზე, რომელიც მიმდინარეობს. ექიმების გადამზადების კუთხიდან ჩვენ გადავამზადეთ და ოჯახის და სოფლის ექიმების 90%, ასევე საფულის პერიოდში გადავამზადეთ 53 კლინიკის ექიმი. დღესვე ჯანდაცვის მინისტრმა თქვა, რომ ბოლო ორი დღეა სასტრაფოს დაგვიანებაზე პრეტენზია არ შემოსულა და დღეს 9 საათის მონაცემ ებით 150 ზარიდან 100-ია კოვიდის მიმართულებით. მან ასევე ისაუბრა COVID-19 ვაქცინის შეძენასთან დაკავშირებით და აღნიშნა, რომ COVAX პლატფორმით კერძო კომპანიები მას ვერ შეიძენენ, რადგან ეს სახელმწიფოებრივი მოლაპარაკებების საკითხია. თხოვ ჩვენ საეკლესიო წინამძღვრებს და მრევლს, რომ დაიცვან ყველა ის რეკომენდაცია, რომელსაც ვიძლევით, განაცხადა დღეს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა. ჯანდაცვის მინისტრის თქმით კი სამღვდელოებაში კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევების საგანგაშო მაჩვენებელს არ წარმოადგენს და შრომის უსაფრთხოების დეპარტამენტს ექნება მათთან დამატებითი შეხვედრები. დღესვე გახდა ცნობილი, რომ კორონავირუსით კიდევ ერთი სასულიერო პირი გარდაიცვალა. ინფორმაცია საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა გაავრცელა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი მოსახლეობას კიდევ ერთხელ მოუწოდებს ისარგებლონ შეთავაზებით და სიმპტომების შემთხვევაში ანტიგენის სწრაფი ტესტი უფასოდ ჩაიტარონ. დღესვე ამირან გამყელიძემ თქვა, რომ პირბადი სტარების მაჩვენებელი 55%-დან 65%-მდე გაიზარდა. ამ თვის ბოლოს ჩვენ შეიძლება ახალ შემთხვევათა რიცხვი მართლაც სერიოზულად გავანახევროთ და სერიოზული ტენდენცია შეიქმნას ქვეყანაში ქვესვლის, ხოლო აპრილისთვის ეს მაჩვენებელი ჩამოვიდეს უკვე დღიური სადღაც 200-ის ფარგლებში. კიდევ ერთხელ მივმართავ მოსახლეობას, რომ ისარგებლონ ამ შემოთავაზებით, რომ ქვეყნის დაახლოებით 200-ზე მეტ ადგილზე ხელმისაწვდომია დღეს ტესტირება,
ხელობაში მაქსიმე ანტიგენის ტესტირება, ანუ ყველა სტაციონარში, ყველა სტაციონარიზებული ამ ტიპისთვის და ასევე თბილისში დაახლოებით 42 ამბულატორულ დაწესებულებაში და მთელი საქართველოს მასშტაბით დაახლოებით 150-ზე მეტ სამედიცინო დაწესებულებაში ხელმისაწვდომია ეს და ეს გახლავთ ხასუსვა, უფასო. კომპენსაციის მისაღებად უკვე 14,300-ზე მეტი განაცხადი გაკეთდა, ინფორმაცია ფინანსთა მინისტრმა გაავრცელა. მალევე დაიწყება კომპენსაციების გაცემა, მოუწოდებ ყველას, რომ მაქსიმალურად დროულად, ოპერატიულად მოახდინონ ინფორმაციის მოწოდება შემოსავლების სამსახურისთვის. უნდა მიუთითონ დასაქმებულის ვინაობა, ასევე მისი პირადი მონაცემები და რაც თავარია საბანკო ანგარიში, რომლის შემდეგაც ჩვენ მოვახდენთ, ჩვენ გადავაგზავნოთ ამ ინფორმაციას ჯანმრთელობის სამინისტროში და იქიდან მოხდება კომპენსაციების გაცემა. ეს პროცესი გაგრძელდება 24 დეკემბრამდე. მიმდინარე წლის დეკემბერში ერთჯერადი 300 ლარიანი კომპენსაციები მიეცემათ იმპირებს, რომლებიც დასაქმებულნი არიან იმ ობიექტებში, რომლებიც დამატებითი შეზღუდვების გამო ვერ ფუნქციონირებენ. ამ მიზნით 2020 წლის ბიუჯეტში ჩადებულია 300 მილიონი ლარი. ჩვენ გაცილებით მსუბუქი მიდგომები გვაქვს, ამბობს ბექა ფერაძე, შრომის ინსპექციის სამსახურის ხელმძღვანელმა ქვეყანაში დაწესებული შეზღუდვების გასამართლებლად საკოორდინაციო საბჭოს ბრიფინგზე ფოტოები მიიტანა, რომლებზეც მისი თქმით სხვა ქვეყნებში დაწესებული შეზღუდვებია ასახული. მინდა წარმოგიდგინოთ სურათები ევროპის მასშტაბით. ეს არის სურათი საფრანგეთში, რომელიც მსგავსი პროდუქტები არის, მსგავსი ნივთები არის აკრძალული ყველგან აბსოლუტურად და ეს არის არამხოლოდ ფრანგული, არამედ ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში, ასევე ამერიკაში მსგავსი შეზღუდვები დაწესებული, ასევე ეს არის ბრიტანეთი, სადაც მსგავსი ტიპის შეზღუდვები არის დაწესებული. ჩვენ გაცილებით მსუბუქი მიდგომები გვაქვს, შეზღუდულია ისეთი პროდუქტები, ისეთი ნივთები, რომელიც ადამიანის ქცევაში თავისთავად გულისხმობს ხანგრძლივ დაყოვნებას. მთავრობის გადაწყვეტილებით 28 ნოემბრიდან საქართველოში აკრძალულია მოლების მუშაობა, ბაზრობებზე ტანსაცმლის გაყიდვა, რესტორნებში სტუმრების გამასპინძლება, ფიტნეს კლუბების გახსნა და ასე შემდეგ. ბექა ფერაძის ინფორმაციით, არსებული შეზღუდვების დარღვევის გამო საქმიანობა შეუჩერდა 5,792 ობიექტს, დაჯარიმდა 10. პარალელურად ბიზნეს ობიექტების ნაწილი გახსნას ითხოვს, რადგან შეზღუდვების გამო შესაძლოა ფუნქციონირება ვეღარ შეძლონ. რამდენად პროპორციულია მთავრობის მიერ დაწესებული შეზღუდვები და აქვს თუ არა რეგულაციებს უშუალო კავშირი ვირუსის პრევენციასთან? ამ და სხვა კითხვებს დემოკრატიის ინდექსი საქართველოს სვამს და ხელისუფლებას მათი დასაბუთების მოთხოვნით მიმართავს. ვრცლად ჩვენი მასალიდან შეიტყობთ. დემოკრატიის ინდექსი საქართველო მოუწოდებს მთავრობას დაასაბუთოს ბოლო დროს გამკაცრებული თითოეული შეზღუდვა, ახსნას ყველა რეგულაციის უშუალო კავშირი ვირუსის პრევენციასთან და გამოაქვეყნოს ყველასთვის ხელმისაწვდომი ინფორმაცია. სადავო შეზღუდვების ჩამონათვალში დემოკრატიის ინდექსი აერთიანებს ისეთ რეგულაციებს, როგორიცაა მიმოსვლის თავისუფლების შეზღუდვა, რაც მათი შეფასებით დროის დაშვებულ მონაკვეთში მაღაზიებში შეკრების რისკს ზრდის, ასევე პირბადის სტარების ვალდებულება ღია სივრცეებში, მაგალითად პარკებში, თუ იქ სხვა ადამიანები არ იმყოფებიან. თუ არ არის ეს დემოკრატია, მაშინ კი ბატონო, კონდეს ისე როგორც არის, ყოველჯერზე დახურულ კარს მიღმა, ასე ვთქვათ, ჯელობს მთავრობა საკოორდინაციო საბჭოს ხდომებზე მიაღწევენ გარკვეულ შეთანხმებას მიგნით, რომ გარკვეული შეზღუდვები უნდა დაწესდეს, გამოვლენ შეაკობინებენ მოსახლეობას, რომ ეს შეზღუდვები წესდება, მაგრამ ამის მიღმა რას ემსახურება კონკრეტულად, როგორ მოახდენს პრევენციას და რატომ არის ეს პროპორციული ზომა ადამიანის უფლებების შეზღუდვისა, ასეთი განმარტებები მთავრობის მხრიდან არც ზეპირად და არც წერილობითი სახით არ ქვეყნდება ხოლმე და ეს არის პრობლემა. ორგანიზაციის განმარტებით შესაბამისი კომუნიკაციის არარსებობა მოქალაქეების მხრიდან წინააღმდეგობას და ამდენად წესების დარღვევის მიდრეკილებას იწვევს, რაც თავისთავად საზოგადოების შადაცვაზე უარყოფით გავლენას ახდენს. ასევე დემოკრატიის ინდექსი მიიჩნევს, რომ ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე, როცა საქართველოს მთავრობა საპარლამენტო ზედამხედველობის გარეშეა დარჩენილი, ბევრად მაღალია მისი უფლება მოსილების განხორციელების პროცესში თვითნებობის რისკი. შესაბამისად, ორგანიზაციის შეფასებით მთავრობა საზოგადოების წინაშე მომატებული ანგარიშ ვალდებულება და ღია კომუნიკაცია მოითხოვება. აპირებს თუ არა საქართველოს მთავრობა ორგანიზაციის რეკომენდაციების გათვალისწინებას, ამის გარკვევას მთავრობის ადმინისტრაციაში ვეცადეთ, თუმცა უწყებაში ჩვენს არებს არ უპასუხეს.
ახლა კი ამბები უცხოეთიდან საავადმყოფოები COVID-19-ის პირველი ვაქცინის მიღებას იწყებენ. ამის შესახებ BBC წერს. ფრონტლაინის სამედიცინო ჰოსპიტალში პირველად COVID-19-ის ვაქცინას პერსონალი 80 წელზე უფროსი ასაკის ადამიანები და შინ მომუშავე პირები მიიღებენ. ინგლისში ვაქცინის ადმინისტრირების ცენტრად 50 საავადმყოფო აირჩიეს. შეგახსენებთ, რომ 2 დეკემბერს ბრიტანეთი გახდა პირველი ქვეყანა მსოფლიოში, რომელმაც გამოყენებისთვის დაამტკიცა კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა. ახალი ამბების სპეციალური გამოშვება კი ამით დასრულდა. მე გემშვიდობებით ნახვამდის.